ჩვენ დაბრუნდით. პირდაპირეთ ეშ და როგორც გითხარით, ჩვენ ნიკოლოზ ბარათაშვილზე ვაპირებთ საუბარს და მის სიყვარულებზე. უფრო მის სიყვარულებზე. წელს ნიკოლოზ ბარათაშვილის დაბადებიდან 200 წლისთავი აღინიშნება, გარკვეული ღონისძიებებია მთელი წლის განმავლობაში. დაგეგმირეთ, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ ღონისძიებებზე არ ვისაუბრებთ. ალბათ მარიამი მუზეუმიდან ჩაგორთვები ერთ დღეს მაინც. კი, ჩვენ გქონდა საერთაშორისო ძალიან საინტერესო ჩართვა მის მუზეუმიდან. ძალიან საინტერესო იმითაც იყო მაშინის ჩართვა, რადგან განაცხადა ახსენეთ, რომ მე მეგონდა რომ აიმე ნივთი მაინც იქნებოდა ნიკოლოზ ბარათაშვილი და არაფერი არ იყო. იცი რა, ძალიან ბევრი მიმართულები და ბევრი კითხვა საინტერესო ეს ადამიანი. სიმბოლურად მუზეუმია, თორე ანუ არც ნივთი არ არის და ნუ სადაც ცხოვრობდა გარკვეული პერიოდი ეს. დიახ, თუმცა ძალიან საინტერესოა ის, რომ მისი გავრცელებული პორტრეტი, რომელიც ყველამ ძალიან კარგად ვიცით და შეგვიძლია რადიო 1 წერტილიჩზე თუ შეგძანდებით იხილოთ კიდეც, ესეც კი არ არის რეალური თურმე, იმიტომ რომ სულაც არ გამოიყურებოდა, როგორც ამბობენ ნიკოლოზ ბარათაშვილი ასე. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში. ანუ შენ ასეთი სიმპათიური არ იყო? როგორც ამბობენ, უფრო ფერხორციანი მამაკაცი იყო. როგორც ამბობენ. თუმცა ერთ-ერთი მხატვრის, ასე ვთქვათ, ფანტაზია შეიძლება დავარქვათ ამ პორტრეტს. მისივე შემოქმედებას მიამსგავსა. კი ბატონო. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვრთვება ბატონი მურად მთვარელიძე, რომელიც სწორედ მის სიყვარულებზე გვესაუბრება პირდაპირ ეთერში. ბატონო მურა, დილამშვიდობის გამოგესალმებით. მადლობას გიხდით, რომ გვერთვებით პირდაპირ ეთერში. რა შეგიძლიათ რომ გითხრათ მის სიყვარულებზე? რომელიც საკმაოდ ესეთი მრავალფეროვანი იყო და რაც მთავარია, ყველა უპასუხო და ყველა ესეთი ცუდი დასასრულით. ხო, ასე ნამდვილად. ვერ ვიტყვით, რომ ამ სიყვარულებს ასე ვთქვათ გაბედნიერა ის. ბედნიერება მოეტანოს ბარათაშვილისათვის. მაინც უნდა დავიწყოთ ალბათ 1936 წლიდან. 19 წლისაა ნიკოლოზ ბარათაშვილი და აი მის გულში, როგორც შენიშნულიც არის, შეიძლება პირველი სიყვარული. ჩვენ მხოლოდ სახელი ვიცით აი ამ ახალგაზრდა ადამიანის, ეს იყო ნინო, მაგრამ გვარი დადგენილი არ არის დღემდე. სავარაუდოდ ის უნდა ყოფილიყო ორბელიანი. ოღონდ სავარაუდოდ, ხო? ოღონდ სავარაუდოდ, დიახ. ახლა გიორგი ლეონიძე გამოთქავდა აზრს იმასთან დაკავშირებით, რომ ესო უნდა იყოსო ბესიკის მუზის მაია ორბელიანის შთამომავალიო, მაგრამ ეს დადგენილი არ არის, უბრალოდ ვარაუდის ზონეზე იყო თავის დროზე საუბარი ამასთან დაკავშირებით. საინტერესო არის რამდენიმე დეტალი ამასთან დაკავშირებით. 1946 წლის 19-იან მას ლევან მელიქიშვილის ბარათაშვილის მეგობარი გრიგოლ ორბელიანს წერს ასეთ ბარათს: არ ვიცი, იცი თუ არა, რომ პირველი სიყვარული საწყლისა იყო ნინო. არც ის ვიცი, იცი თუ არა, რომელი ნინო იყო. აჰა. ხო, ეს უკვე გარდაცვლილია ბარათაშვილი, როდესაც ეს წერილი იწერება. ა, დიახ. მაგრამ ისევ დაუბრუნდეთ 1936 წელს. ბარათაშვილი ამ დროს წერს ცნობილ ლექს ხამე ყაბახზე. დიახ. და აი აქ არის ერთი ასეთი ფრაზა, ის საუბრობს იმაზე, ვინც პირველ დაასო გულს კაეშანი. დიახ. აი ეს უნახავს ოდესღაც ქალთა კრებულში, მერე კი მაისის ღამეს ყაბახზე კვლავ შეხვედრია და აი მეორე შეხვედრა ამ ქალთან ბედითი გამხდარა, როგორც შეიძლებაენ პოეტისათვის ბარათაშვილში აღზრულა პირველი სიყვარული. აჰა. ისეთი დიდი მეცნიერი და მკვლევარი და ბარათაშვილზე ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ მონოგრაფიის ავტორი, როგორც იყო ბატონი პავლე ინგოროყვა, მიიჩნევდა რომ ეს არ იყო სიყვარული, ეს იყო გატაცება. აჰა. რასაც ნამდვილად არ ამბობენ ფრანკ ქალბატონზე, ხო? ხო, რასაც არ ამბობენ. რომ ამბობენ რომ ეს იყო ნამდვილი სიყვარული. და შესაძლებელი ეს მართლაც ასე იყო, მაგრამ ფაქტია რომ აი ეს ლექსი შთაგონებული არის აი ამ პირველი მისი გატაცებით თუ სიყვარულით, რომელიც აშკარაა და ნამდვილად საინტერესო. ახლა რაც ეხება ფრანკ გასულს, ეს იყო დელფინა ლაბიელ. საქართველოში ცხოვრობდა ეს ოჯახი, მისი დედა მადამ ლაბიელი დაკავებული იყო მეაბრეშუმეობით თავის დროზე და შემდეგ უკვე საკონდიტრო საქმიანობით და თავისი ბიზნესი ჰქონდა ამას. და დელფინას როგორც მიუთითებენ, დელფინა გაზრდილი იყო ფაქტობრივად თბილისში, საქართველოში და მან ქართულიც იცოდა. დიახ.
აი მისთვის 1938 წელს 37 წელს იწყება ეს მისი ბარათაშვილი ასე ვთქვათ მეორე თუ პირველი სიყვარული ნამდვილი გადაცემას თუ არ ჩავთვლით და აი 1938 წელს ის წერს ლექს ასტრას ახლა ეს ლექსი ჩვენამდე არ არის ხო მოსული არ არის მოხდეული ახ ეს ლექსი მაგრამ თვითონ ლექსის შესახებ არაერთი ასე ვთქვათ მასალა არსებობს რომ ნამდვილად მან მიუძღრა ეს ლექსი თავის სატრფოს და აი მიხეილ თუმანიშვილი იყო ასეთი მეგობარი ნიკოლოზ ბარათაშვილისა მისთვის გაუგზავნია მიხეილს ვერ გაუგია ამ ლექსის ასე ვთქვათ შინაცკერ მიზანდასახულობა და ასევე ვერ გაუგია თუ ვის ეძღვნება ეს ლექსი ამიტომ ბარათაშვილს საპასუხოდ მისთვის გაუგზავნია ასეთი წერილი ვერ გაიგებ ვინ არის ეს უცნობი ასტრა ავტორი საიდუმლოა იგი არ წერდა არც ჩემთვის არც საზოგადოებისათვის წერდა მხოლოდ მარტო მისთვის მას ესმის ავტორისა და ავტორი ამით კმაყოფილია გასაგებია და მე აგრძელებს მე დღეს საღამოს მივდივარ სოფელ წნეთში რისთვის იმისთვის რომ იგი იქ არის მისმა დედამ თხოვა გავატარო მასთან რამდენიმე დღე როგორ უნდა გავატარო მასთან ეს რამდენიმე დღე ანუ როგორი უნდა იყოს ეს დღეები ახ მას მოკვდი ბზ ბარათაშვილს უყვარდა ხობრობები და აი ასეთი ტონით ესე იგი ის ბედნიერია რასაკვირველი აი ამ ბარათში თქვენ ალბათ მიხვდებით რომ ბედნიერი კაცი წერს ახალგაზრდა კაცი აი ამ სიტყვებს და მეგობარს კიდევაც აშურებს ამას რაღაცნაირად რომ აი ეს ამ საოცარ ასე ვთქვათ ბადეში ებმევა და აუცილებლად ჩვენ უნდა ვახსენოთ ეკატერინე ჭავჭავაძე რომელიც იყო ასევე მისი ერთ-ერთი სიყვარული უკვე ნამდვილი სიყვარული დიახ აი ეს სიყვარულის დასრულდა ფაქტობრივად ბარათაშვილის დამარცხებით და საქმე იმაშია რომ მათ მოუვიდათ რაღაცა კონფლიქტი ეს ისტორია გაგრძელდა 2 წელი სულ მოუვიდათ კონფლიქტი და ისინიც დაშორდნენ ერთმანეთს ნუ სა რაუდოთ ამბობენ რომ დევფინა გათხოვდა რასაკვირველია გათხოვდა მაგრამ ესე იგი რაღაცა აი ამ პერიოდში მან გადაწყვიტა სხვა საყოლო და ეს ვარაუდიც არის არავინ არის ის უბრალოდ ფაქტია რომ ამ სიყვარულშიც ბარათაშვილი დამარცხდა და აი მეორედაც არ გაუმართლა და 1938 წლიდან უკვე ჩნდება ეკატერინე ჭავჭავაძე. ხლა მსმენელი ალბათ იკითხავს რა ხქია ჩნდება ბარათაშვილის ცხოვრებაში ეკატერინე ჭავჭავაძე სულ არის, იმიტომ ეს ოჯახები დაკავშირებული იყვნენ ერთმანეთთან და ეს ადამიანები ფაქტობრივად ერთად გაიზარდნენ კიდევაც, მაგრამ ნუ აი ბარათაშვილმა სხვა თვალით შეხედა 38 წელს. სიყვარული რასაც ხქია და აი ეს დამოკიდებულება ეკატერინის ნესადმი, აი ეს უკვე 1938 წლიდან არის საცნაური ბარათაშვილი. და ამ დროს შეიქმნა საყურეც, ხო? მისი ერთ-ერთი გამორჩეული ლექსი. ეხლა ვიგი მოგახსენებ საყურის ისტორიასაც. სხვადასხვის უნდა ვთქვა რომ ეკატერინე სეტრფო და მთელი არმია იმ დროინდელი ყმაწვილი კაცების და არაჩვეულებრივი ოჯახის შვილები რომელთა შორის იყო ივანე კონსტანტინეზე, მუხრან ბატონი, გიორგი ერისთავი, ცნობილი მწერალი და კიდევ სხვები და 1839 წელია. ბარათაშვილი და ეკატერინე არიან ელისაბედ ორბელიანის სახლში. აი იონა მეონარგია იხსენებს ამ ამბავს, წერს ამასთან დაკავშირებით რომ ბარათაშვილი იყო თურმე მიწურის საგინაშვილის სიდედრთან საღამოზე და იქიდან შემოვარდა კაფრან ორბელიანთან, სადაც დახვდა ლევან მელიქიშვილი და მიმართავს მას. ლევან გავგიჟდი, მეტი აღარა ვარ. ეკატერინე იქ არის და მისმა საყურებლის თამაშმა გადამრია ღვთის განაჩენი კაცი ვერ ნახავს ვერაფერს უკეთეს და აი ამ საღმოს შეიქმნა სწორედ ეს ცნობილი შედევრი ქართული პოეზიისა საყურე. და ამ დროს ეკატერინე ჭავჭავაძე უკვე გათხოვილი და დაშორებული იყო თუ შემდეგ მოხდა? აჰა. არა, ზედ არ არის გათხოვილი, ეკატერინე გათხოვდა 1839 წლის 18 მაისს. აჰა, გასაგებია. დიახ. ნუ რასაკვირველია, ბუნებრივია ეს ამან როგორც ვარაუდობენ
თავისი დაღი დააჩნია კიდევ ერთხელ ბარათაშვილს, მაგრამ ეკატერინესა და დავით დადიანის ქორწინებაზე ბევრი დაწერილა და ჩვენმა მსმენელმაც ალბათ იცის, რომ ცოლ-ქმარი მალე გაცივდა ერთმანეთის მიმართ და ფაქტობრივად მათ რასაკვირველია შეინარჩუნეს ეს ცოლ-ქმრული ურთიერთობა და ყველაფერი, მაგრამ არისო ეს არისო სიყვარული, როგორც აღსანიშნავს, და ეკატერინე ცდილობდა რაღაცნაირად წამოსულიყო თბილისში დროებით, რასაკვირველია, რომ ცოტა განტვირთულიყო, როგორც აღსანიშნავს, და 1840 წელს ეკატერინე ბრუნდება თბილისში, ჩამოდის თბილისში, ერთი კარგა ხანს უჩება აქ და აი ნიკოლოზ ბარათაშვილის სიყვარულის ამბავი, აი მეორე თუ შეიძლება ითქვას, აი ძალაში შედის სწორედ 1840 წლიდან. აჰა, გასაგებია. მოკლედ ძალიან ბევრი შეიძლება ვისაუბროთ მის სიყვარულებზე, მით უფრო რომ ჩვენ არაფერი გვითქვამს გონჩა ბეიმზე, რომელიც ასევე მისი ერთ-ერთი სიყვარული იყო, როგორც ამბობენ, ეს გახლავთ ქალბატონი, რომელიც ნახჭევანში გაიცნო მან. და მოკლედ საკუთად ისეთი მრავალფეროვანი ისტორია ჰქონდა, სასიყვარულო ისტორიები მას. თქვენ ძალიან დიდი მადლობა. ახლა გამოჩნდა, ეს ძალიან საინტერესო ცნობა. ახლა 200 წლის მერე გამოჩნდა. ეს ისტორია რაღაცნაირად აი ახლა წარმოჩინდა და ძალიან საინტერესოა, ბუნებრივია. კი ბატონო, ქალბატონ თამარ შარაბიძესთან დაგვესაუბრა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოხერხდა ჩართვა, მაგრამ მოგვიანებით აუცილებლად ვესაუბრებთ მას ამ თემაზე. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ბატონო მურად, საინტერესო საუბრისთვის. სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება, დაგემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს. ჩვენ გემშვიდობებით, წარმატებული დღე თქვენ. შეგახსენებთ, რომ ბატონ მურად მთვარელიძეს ვესაუბრებოდით ჩვენ პირდაპირ ეთერში და ნიკოლოზ ბარათაშვილის სიყვარულებზე საუბრობთ. ყველა ინფორმაცია, რაც დილით გჭირდება, პიკის საათში.